ჩვენ დაბრუნდით. ორთვიანი შესვენების შემდეგ პირადი საქმე დაგიბრუნდათ. ჩვენ ვფიქრობდით, რა უნდა ყოფილიყო მესამე სეზონის პირველი ეპიზოდი და გადავწყვიტეთ, რომ ეს ეპიზოდი მიუძღვნათ 2024 წელს. ანუ იმ მოვლენებს, რომლებიც უკვე მოხდა წელს, დღემდე და კიდე რა გველის ამ წლის ბოლომდე. 2024 წელი პირველ რიგში არის გამორჩეული იმით, რომ თქვენ წარმოიდგინეთ 64 ქვეყანაში უკვე ჩატარდა ან უნდა ჩატარდეს საპარლამენტო, საპრეზიდენტო ან მუნიციპალური არჩევნები. ეს არჩევნები ჩვენ შეიძლება დავყოთ სამ ჯგუფად: არჩევნები მოსალოდნელი შედეგით, როდესაც ადამიანებმა როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე გარეთ იცოდნენ, რა შედეგით დასრულდებოდა კენჭისყრა; არჩევნები მოულოდნელი შედეგით, ესეთიც იყო და ჩვენ ამაზე დღეს ვისაუბრებთ; და არჩევნები, რომლის შედეგების გამოცხადებას მოყვა პროტესტები და ზოგიერთ შემთხვევაში ეს პროტესტები მთავრობამ ჩაახშო ძალიან სასტიკად. გარდა ამისა, გაგრძელდა ორი უსასტიკესი კონფლიქტი, მე ვგულისხმობ, ომს უკრაინაში და ისრაელ-პალესტინას კონფლიქტს, და ამაზეც ვისაუბრებთ დღეს. და მოხდა კიდე ბევრი ძალიან საინტერესო მოვლენა, ფაქტი, რომელსაც მიუძღვით, ესე იგი, დღევანდელ ეპიზოდს. მაშასე 2024 ან ჩუჩხეს კალენდრის მიხედვით 113 წელი. თუ ეს სიტყვა არ გეცნობათ, უყურეთ ჩვენს ეპიზოდს ჩრდილოეთ კორეაზე. მოდით თანმიმდევრულად მივყვეთ მოვლენებს. 2024 წლის 1 იანვარს დე იურე დასრულდა ერთ-ერთი უძველესი კონფლიქტი პოსტსაბჭოთა სივრცეში. მე ვგულისხმობ კონფლიქტს მთიანი ყარაბახის ირგვლივ. აქ ძალიან ბევრი რამ შეგვიძლია ვისაუბროთ, შეიძლება ერთ ეპიზოდსაც მიუძღვით მთიანი ყარაბახის და ამ კონფლიქტის თემას. მაგრამ მინდა ვთქვა, რომ 1 იანვარს გაუქმდა, კიდევ ერთხელ ვამბობ, დე იურე გაუქმდა არცახის რესპუბლიკა და აღდგა დე იურე, აღდგა აზერბაიჯანის ტერიტორიული მთლიანობა. ეს იყო დასაწყისი ამ წლის, როდესაც მოხდა ძალიან ბევრი უმნიშვნელოვანესი პოლიტიკური მოვლენა. შემდეგ უკვე 2 იანვარს უკვე აბსოლუტურად პლანეტის სხვა კუთხეში, სამხრეთ კორეაში მოხდა და განხორციელდა მკვლელობის მცდელობა სამხრეთ კორეის ოპოზიციის ერთ-ერთ ლიდერზე. იგი იმყოფებოდა აეროპორტში, ატარებდა პრესკონფერენციას, როდესაც მას მიუახლოვდა ადამიანი დანით, მე როგორც გაირკვა, ეს არის საშიმის დანა, 16 სანტიმეტრიანი, და გაუყარა ეს დანა ყელში. ოპოზიციის ლიდერი გადარჩა, მაგრამ ეს მოვლენა მოხდა 3 თვით ადრე, სანამ სამხრეთ კორეაში წელს ჩატარდებოდა საპარლამენტო არჩევნები და სხვათა შორის ეს არჩევნები მიეკუთნება არჩევნებს, რომელიც წელს ჩატარდა მოულოდნელი შედეგით, და ამაზე მივალთ იქამდე, ამაზეც ვისაუბრებთ, რატო იყო მოულოდნელი შედეგი. ხანდახან ჩავიხედავ, იმიტომ რომ ესე იგი ყველაფერს ვერ დავიმახსოვრე. სულ რამდენიმე დღეში, 7 იანვარს, საპარლამენტო არჩევნები ჩატარდა ბანგლადეში. ეს არის ძალიან დიდი ქვეყანა, მართალი გითხრათ, მე არც ვიცოდი ამ ქვეყნის მოსახლეობა, თურმე ამ ქვეყანაში ცხოვრობს 170 მილიონ ადამიანზე მეტი, და ეს იყო არჩევნები მოულოდნელი მოსალოდნელი შედეგით. ანუ არჩევნების შედეგად ისევ მოიგო მართველმა პარტიამ და ისევ პრემიერად, ესე იგი, დაინიშნა შეიხ ჰასინა, მაგრამ არჩევნების შედეგების გამოცხადებას მოყვა პროტესტები. ჩვენ
დავუბრუნდებით ბანგლადეშის არჩევნებს და არჩევნების შედეგებს, რადგან ეს პროტესტები ქვეყანაში გრძელდებოდა რამდენიმე თვის განმავლობაში და ის თუ რითი დასრულდა ეს ყველაფერი, მოგიყვებით სულ ცოტა ხანში. და ბოლო მოვლენა, რომელზეც ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ გავამახვილოთ ყურადღება, როდესაც საუბრობთ 2024 წლის იანვარზე, 26 იანვარს გაეროს საერთაშორისო სასამართლომ მოთხოვა ისრაელს, რომ შეწყვიტოს გენოციდი ღაზაში. თქვენ ყველას მოგეხსენებათ, რა ურთულესი სიტუაცია ისრაელში და კერძოდ რა ხდება ღაზას სექტორში. ჩვენ ქონდა ეპიზოდი ისრაელი-პალესტინის კონფლიქტის ისტორიაზე. მიუხედავად იმისა, რომ წელს ისრაელმა მოახერხა ჰამასის სამი უმნიშვნელოვანესი ლიდერის და ასევე ჰეზბოლას ლიდერის განადგურება, ღაზაში გრძელდება უსასტიკესი სპეცოპერაცია, ომი, როგორც გინდათ ისე დავარქვათ ამ მოვლენებს, რადგან ამ დრომდე ჰამასის და ჯანდაცვის სამინისტროს ცნობით იქ დაიღუპა უკვე 38,000 ადამიანზე მეტი და ძირითადად ჩვენ საუბრობთ მშვიდობიან მოსახლეობაზე. ჩვენ ვისაუბრებთ რამდენიმე მოვლენაზე, რომელიც ეხება ამ კონფლიქტს, საერთაშორისო საზოგადოების დამოკიდებულებაზე ამ კონფლიქტთან მიმართებაში და იმაზე შიგნით ღაზაში რა ხდებოდა. სამწუხაროდ გრძელდება, ნამდვილად გრძელდება უსასტიკესი ოპერაცია პალესტინელების და მშვიდობიანი მოსახლეობის წინააღმდეგ. ანუ ის ფასი, რომელსაც პალესტინელები იხთიან იმაში, რასაც ისრაელი ეძახის ჰამასის წინააღმდეგ ბრძოლას, არის ძალიან, ძალიან მაღალი. ეს იყო ესეთი მოკლე მიმოხილვა იანვრის, მაგრამ პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ უკვე იყო ორ ქვეყანაში არჩევნები, იყო ერთი თავდასხმა პოლიტიკოსზე, იყო საუბარი ისრაელზე. ეს ყველაფერი გაგრძელდება, ესე იგი, 2024-ში. თებერვალში პირველი, რაზედაც ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ გავამახვილოთ ყურადღება, ეს იყო არჩევნები მოსალოდნელი შედეგით. აზერბაიჯანის პრეზიდენტმა ილჰამ ალიევმა დანიშნა რიგარეში საპრეზიდენტო არჩევნები და არჩევნები დასრულდა აბსოლუტურად მოსალოდნელი შედეგით. ილჰამ ალიევმა, რომელიც აირჩიეს მეხუთე ვადით, 92.12% მიიღო. მინდა გაგახსენოთ, ჩვენ არც ერთ ეპიზოდში არ გვისაუბრია არც აზერბაიჯანზე და არც იქ შექმნილ პოლიტიკურ სისტემაზე, მაგრამ რამდენიმე წლის წინ აზერბაიჯანში შეიტანეს ცვლილებები კონსტიტუციაში და ამ ცვლილებების მიხედვით ერთ ადამიანს შეუძლია განუსაზღვრელად იყაროს კენჭი და გახდეს პრეზიდენტი. მაშინ ჩვენ კითხეთ მართველი პარტიის ენი აზერბაიჯანის წარმომადგენლებს, თუ რა იყო მიზეზი ამგვარი ცვლილებების შეტანის. ამაზე გვიპასუხეს, რომ ეს იყო ხალხის მოთხოვნა, ხალხმა მოითხოვა, რომ ილჰამ ალიევი დარჩენილიყო პრეზიდენტად და არ ყოფილიყო მისი საპრეზიდენტო ვადები, მხოლოდ ორი ვადით არ ყოფილიყო შეზღუდული. ამიტომ ილჰამ ალიევი უკვე მეხუთედ აირჩიეს აზერბაიჯანის პრეზიდენტად და აზერბაიჯანის ლიდერად. შემდეგი მოვლენა, რომელიც შეიძლება გამოვყოთ თებერვალში, ეს არის 16 თებერვალი. 16 თებერვალი დღე, როდესაც ციმბირში, რუსეთში, ციხეში მოკლეს, და მე მინდა ამას ხაზი გაუსვა, მოკლეს ოპოზიციის, რუსული ოპოზიციის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე შთამბეჭდავი და ძლიერი ლიდერი ალექსეი ნავალნი. ჩვენ ქონდა ეპიზოდი ალექსეი ნავალნიზე, თუ არა გაქვთ ნანახი, გირჩევთ რომ ნახოთ. იქ მე საუბრობდი არამარტო ჩემ პირად დამოკიდებულებაზე ამ ადამიანთან, კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ არ მიყვარდა ეს ადამიანი, არ მომწონდა როგორც პოლიტიკოსი. იქედან გამომდინარე, რასაც ამბობდა ჩემს სამშობლოზე და ჩემს ხალხზე, ქართველებზე, მიუხედავად იმისა, რომ ბოდიში მოიხადა არაერთხელ ამის გამო,
მაგრამ ის რაც მოხდა 16 თებერვალს, ამან ნუ შეიძლება ითქვას, რომ ძალიან ბევრი ადამიანი შეძრა. მე არ ვაპირებ აქ იმის, ესე იგი, მოყოლას თუ დეტალებს, თუ როგორ მოხდა მისი მკვლელობა, მაგრამ ნებისმიერი სერიოზული ანალიტიკოსი, პუტინის კრიტიკოსი, ყველა თანხდება იმაზე, რომ ეს არ იყო ჩვეულებრივი სიკვდილი და ეს იყო მკვლელობა. მისი სიკვდილის შემდეგ დაიწყო, თუ შეიძლება ითქვას, კიდე უფრო ტრაგიკული ისტორია, როდესაც ხარფში, აი ამ ადგილას, იამალო ნენეცის ოლქში, ჩავიდა ალექსეი ნავალნის დედა და დიდი ხნის რამდენიმე დღის განმავლობაში დედას არც ანახებდნენ საკუთარი შვილის ცხედარს და არც აძლევდნენ ცხედარს, რომ მშვიდად, ესე იგი, მშვიდად დაემარხა. შემდეგ ყველაფერი დასრულდა იმით, რომ როგორც იქნა დედას და ოჯახს გადასცეს ნავალნის ცხედარი და მიუხედავად მოთხოვნისა, რომ ესე იგი დაეკრძალათ ძალიან ჩუმად, ან იქვე ციმბირში, ან მოსკოვში, მაგრამ ისე, რომ არავინ არ დასწრებულიყო ამ ღონისძიებას, მოხდა სხვანაერად და ამაზე გავჩერდებით ცოტა მოგვიანებით. 1 მარტს იყო ალექსეი ნავალნის გასვენება და დაკრძალვა. შემდეგ მინდა, ესე იგი, დავუბრუნდე კონფლიქტს, რომელიც ჩვენ ვახსენეთ სამწუხაროდ უკვე 2 წელზე თითქმის, ნუ მალე იქნება, რა ვიცი, თებერვალში იქნება 3 წელი, რაც გრძელდება ომი უკრაინაში. და თებერვალი არ იყო ესეთი სასიხარულო თვე უკრაინული ჯარისთვის, რადგან სადღაც 17-18 აი ამ დღეებში თებერვალს უსასტიკესი ბრძოლები მიდიოდა უკრაინის აღმოსავლეთში და სამწუხაროდ უკრაინის ჯარი იყო იძულებული, რომ უკან დაეწიათ და დაეთმოთ მნიშვნელოვანი პუნქტი, მნიშვნელოვანი ადგილი, რომელსაც ჰქვია ავდეევკა. მინდა, ესე იგი, ვთქვა, რომ წელს სამწუხაროდ უკრაინის აღმოსავლეთში უკრაინის ჯარმა დათმო რამდენიმე პოზიცია, მაგრამ ამასთანავე მოხდა უკრაინის ჯარის, შეიძლება ითქვას, შეჭრა რუსეთის ტერიტორიაზე კურსკის ოლქში და ამაზე ჩვენ ცალკე ვისაუბრებთ ცოტა მოგვიანებით. კიდევ ერთი მოვლენა, რომელსაც მე მინდა რომ შევეხო, როდესაც ვსაუბრობთ 2024 წლის თებერვალზე, ეს იყო თებერვლის ბოლო დღე და წელს ეს იყო 29 თებერვალი, ეხება კონფლიქტს ღაზას სექტორში. მაშინ იმ დღეს ისრაელის ჯარმა გახსნა ცეცხლი ღაზაში ერთ-ერთ პუნქტში, ღაზის სექტორის, და ამ ცეცხლის შედეგად დაიღუპა ძალიან ბევრი ათეულობით მშვიდობიანი მოსახლეობა. მაშინ ჰამასის ჯანდაცვის სამინისტრომ განაცხადა, რომ მსხვერპლთა რიცხვი უკვე აღემატება 30,000 ადამიანს. მარტში, მარტი დაიწყო მოვლენით, რომელიც ვახსენე, ეს იყო ალექსეი ნავალნის გასვენება. აი იმ შოკის მერე, რაც მიიღო რუსულმა ოპოზიციამ, ძალიან ბევრმა ადამიანმა, რომელიც სხვათაშორის იყო იძულებული, რომ დაეტოვებინათ რუსეთი და წასულიყვნენ საზღვარგარეთ, აბსოლუტურად შოკირებულები იყვნენ აი ამ ამბით, ნავალნის სიკვდილით, მკვლელობით. შემდეგ დაიწყო მზადება მისი დაგრძალვისთვის, მისი გასვენებისთვის. ყველა ის ადამიანი, ის სპიკერი, ის ნიუზმეიკერი, რუსი, რომელიც საუბრობდა ამაზე და რომელიც ცხოვრობს საზღვარგარეთ, აღიარებდა, რომ ძალიან რთულია მოუწოდონ ადამიანებს მოსკოვში დაესწრონ ამ ღონისძიებას. მაგრამ მოხდა ისე, რომ 1 მარტს, მიუხედავად იმ სიტუაციისა, რომელიც არის დღეს რუსეთში,
სიტუაციის, სადაც ადამიანებს იჭერენ იმის გამო, რომ გამოდიან ქუჩაში და ქაღალდზე ერთ ფურცელზე წერია არა ომს, შვიდობა, დაასრულეთ ომი, ამის გამო ადამიანებს, ესე იგი, აკავებენ და სვამენ ციხეში. მიუხედავად ამისა, ათასობით ადამიანი მივიდა და მიიღო მონაწილეობა აი ამ ღონისძიებაში და დაესწრო ნავალნის დაკრძალვას. მართალი გითხრათ, მე რო ვუყურებდი აი ამ კადრებს, აი ამ რიგებს, რომელიც იდგა იქ ქუჩაში, არ იყო მოსკოვის ცენტრში, მაგრამ ერთ-ერთ რაიონში, სადაც ნავალნი დაასვენეს ეკლესიაში, სხვათა შორის იმ რუს მღვდელს, რომელმაც წესი აუგო, ესე იგი, ნავალნის, შემდეგ იმას აუგრძალეს საერთოდ მსახურება ეკლესიაში, ანუ რეპრესიები მასაც შეეხო. შემდეგ ათასობით ადამიანი, რომელიც ბევრი საათის განმავლობაში იდგა რიგში, გაყვა ამ პროცესიას და გაყვა სასაფლაოზე, სადაც დაკრძალეს ალექსეი ნავალნი. სულ რამდენიმე დღეში, 7 მარტს, ნატო გაფართოვდა. ნატოს შეემატა კიდევ ერთი წევრი და ეს წევრი გახდა შვედეთი. მინდა გაგახსენოთ, რომ 2023 წელს ნატოს ახალი წევრი გახდა ფინეთი და ირონია თუ შეიძლება ესე ითქვას, მდგომარეობს იმაში, რომ ერთ-ერთ მიზეზად პუტინი, რუსეთის პრეზიდენტი, უკრაინაში ომის დაწყების ასახელებდა ნატოს პოტენციურ, ესე იგი, გაფართოების რისკს და ამბობდა, რომ აი ხა ნატო გაფართოვდება და ეს ძალიან დიდ საფრთხეს უქმნის რუსეთს. როგორც ირკვევა 2022 წლის 24 თებერვლამდე, ანუ იმ დღემდე, როდესაც რუსეთმა დაიწყო აგრესია უკრაინის წინააღმდეგ, ნატოს ესეთი გეგმები არ ქონდა. არც შვედეთს და არც ფინეთს არ ქონდათ გეგმები, რომ გამხდარიყვნენ ნატოს წევრები. მაგრამ ზუსტად აი ამ ომმა და ზუსტად რუსეთის აგრესიულმა პოლიტიკამ აიძულა ევროპის ეს ორი ქვეყანა შესულიყვნენ ჩრდილოეთ ატლანტიკურ ალიანსში. და 7 მარტს ეს გაფორმდა, შვედეთი გახდა ნატოს წევრი. 11 მარტს ისევ ისრაელი, მარტი ისეთი საკმო დაძაბული თვე იყო, 11 მარტს ისრაელის ჯარმა განადგურა ჰამასის ერთ-ერთი ლიდერი, რომელსაც ჰქვია ერქვა მარვან ისა. მარვან ისა იყო ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ფიგურა ჰამასში, ის იყო მოჰამედ დეიფის მარჯვენა ხელი. მოჰამედ დეიფიზე ჩვენ მოგიყევით ეპიზოდში, რომელიც ეხებოდა ისრაელ-პალესტინის კონფლიქტს, ადამიანის ჩრდილი. მოჰამედ დეიფსაც მოკლავენ 2024-ში, მაგრამ მარვან ისა იყო, გარდა იმისა, რომ იყო დეიფის მარჯვენა ხელი, დასავლელი ანალიტიკოსებიც ამბობდნენ, რომ იყო ერთ-ერთი ყველაზე ნიჭიერი ადამიანი ამ ორგანიზაციაში. Ну, გარკვეულ ნიჭზე აქ საუბარი. მარვან ისა იყო ადამიანი, რომელსაც ადანაშაულებდნენ არა მარტო არაერთ ტერორისტულ აქტში, ამ აქტების ორგანიზებაში და მონაწილეობაში, არამედ უშუალოდ 7 ოქტომბრის მოვლენების ორგანიზებაში და მონაწილეობაში. მარვან ისა განადგურდა 2024 წლის 11 მარტს. 11 მარტს ჩვენ ეს ამბავი არ გაგვიგია, ისრაელი თავიდან არ საუბრობდა ამ თემაზე. პირველად ეს ინფორმაცია მოგვახსენა თეთრი სახლის მრჩეველმა უშიშროების საკითხებში, ჯეიკ სალივანმა. და შემდეგ უკვე ისრაელმაც აღიარა და მოახსენა, ესე იგი, ყველას, რომ მარვან ისა არის განადგურებული. შემდეგ გადავდივართ არჩევნებზე ყველაზე მოსალოდნელი შედეგით. 15-დან 17 მარტამდე რუსეთში
ჩატარდა სამდღიანი კენჭისყრა რუსეთის პრეზიდენტის არჩევნები. არ გაგიკვირდებათ იმის გამოცნობა, ვინ გახდა მეექვსეთ უკვე, ვინ გახდა 2000 წლიდან, გახდა რუსეთის პრეზიდენტი, კი ბატონო ვლადიმერ პუტინი. ადამიანი, რომელიც უკვე 24 წელია მართავს ამ ქვეყანას. მაშინ რუსეთის ოპოზიციამ, ძირითადად იმ ადამიანებმა, ვიღადარჩა ოპოზიციიდან რუსეთში, მაგრამ იმ ადამიანებმა, რომლებიც ოპოზიციურად განწყობილმა ადამიანებმა, რომლებიც ცხოვრობენ საზღვარგარეთ, და კერძოდ მიხეილ ხოდორკოვსკის ფონდმა, მოიფიქრეს ესეთი აქცია და დაარქვეს ამ აქციას შუადღე პუტინის წინააღმდეგ. ეს აქცია უნდა ჩატარებულიყო 17 მარტს, როდესაც არჩევნები ტარდებოდა ძალიან ბევრ რეგიონში, რუსეთში და პირველ რიგში მოსკოვში, და ოპოზიციის წარმომადგენლები მოუწოდებდნენ ადამიანებს, რომ მისულიყვნენ, იმ ადამიანებს, რომლებიც ცხოვრობენ და დარჩნენ ჯერ კიდევ რუსეთში, მისულიყვნენ საარჩევნო უბნებზე ზუსტად 12 საათზე. და შემდეგ გადაეხაზათ პუტინის გვარი, ან აერჩიათ ვინმე სხვა კანდიდატი, იქ სულ რამდენიმე კანდიდატი იყო, მაგრამ სერიოზულ პოლიტიკურ ფიგურებზე და სერიოზულ კონკურენტებზე ბუნებრივია საუბარი იქ არისო, მაგრამ აი ესეთი აქცია უნდა ყოფილიყო. რას ემსახურებოდა ეს აქცია? ეჩვენებინათ, რომ რამდენი ადამიანი, რომელიც ჯერ კიდევ ცხოვრობს რუსეთში, გამოდის პუტინის წინააღმდეგ. იქ საარჩევნო უბნებთან, რომ ყოფილიყო 12 საათზე ძალიან გრძელი რიგები, ეს იქნებოდა დემონსტრირება იმისა, რომ ზუსტად 12 საათზე. ეს იქნებოდა დემონსტრირება იმისა, რომ ის შედეგები, რომელიც გამოაცხადეს 17 მარტის ღამეს, არისო, ესე იგი, რეალური. მართლაც 12 საათზე სხვადასხვა ქალაქებში, მოსკოვში, ზოგიერთ საარჩევნო უბანთან, არა ყველასთან, ზუსტად 12 საათზე იყო გრძელი რიგები. ხელისუფლება შეეცადა, რომ ვიღაცეები დაეკავებინათ, ყველანაირად ხელი შეეშალათ ამ აქციისთვის. ვერ გეტყვით, რომ აქცია, როგორც ესეთი, შედგა და მას ჰქონდა დიდი მასშტაბი, მაგრამ მაინც ყოველ შემთხვევაში რუსეთისთვის და რუსული ოპოზიციისთვის რაღაცა გარკვეულწილად ეს იყო ესეთი დემონსტრირება იმისა, რომ ყველა რუსეთში არ ეთანხმება იმას, თუ რას აკეთებს პუტინ. ერთ კვირაში, 17 მარტის შემდეგ, დაახლოებით 6 დღეში, მოსკოვში მოხდა ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური ტერორისტული აქტი. 23 მარტს სავაჭრო და გასართობ ცენტრში, რომელსაც ჰქვია Crocus City, შევიდა რამდენიმე, კერძოდ 4 ადამიანი შეიარაღებული, რომლებმაც ცეცხლი გაუხსნეს იქ მყოფ ადამიანებს, შემდეგ ცეცხლი მოუკიდეს თვითონ შენობას. ყველაფერი დასრულდა იმით, რომ 145 ადამიანი დაიღუპა, 500-ზე მეტი იყო დაჭრილი და შენობა პრაქტიკულად მთლიანად დაიწვა. აქვე ვიტყვი, რომ Crocus City, ეს სავაჭრო და გასართობი ცენტრი, ეკუთვნის აგალაროვების ოჯახს. აგალაროვი უმცროსი, როგორი გადაჯაჭულია, ხედავთ ყველაფერი, იყო აზერბაიჯანის პრეზიდენტის სიძე, მისი უფროსი ქალიშვილის ლეილას ქმარი, მეუღლე. მათ ყავთ 2 შვილი, მაგრამ შემდეგ დაშორდნენ ერთმანეთს და აგალაროვი დაბრუნდა მოსკოვში. ეს ოჯახი დიდი ხანია ცხოვრობს უკვე რუსეთში, ცხოვრობენ მოსკოვში, არიან ძალიან შეძლებული ადამიანები. აგალაროვი, გარდა იმისა, რომ არის დაკავებული ბიზნესით, გარდა ამისა, წერს მუსიკას და კონცერტებით, ესე იგი,
დადის სხვადასხვა ქვეყნებში. მე მგონი თბილისშიც იყო ჩამოსული და აქაც ესე იგი გაგვიზიარა თავისი შემოქმედება. მოკლედ ეს ოთხი ადამიანი, რომელიც შევიდა, მშვიდად შევიდნენ სხვათა შორის კროკუს სიტიში, არანარი შევარდნა არ იყო, ან ოთხი ადამიანი როგორ შევარდებოდა ეგრევე, შევიდნენ, რაღაცნაირად გაიარეს, დაცვა არც შეამოწმა და ესეთი შედეგით დასრულდა ეს ყველაფერი. ეს ოთხი ადამიანი გაიქცა იმ მომენტში უკვე აი ამ აქტის, ტერორისტული აქტის შემდეგ გაიქცნენ იმ ადგილიდან, მაგრამ მალევე ოთხივე დააკავეს. ეს ადამიანები აღმოჩნენ ტაჯიკეთის მოქალაქეები და პასუხისგებლობა ამ ტერაქტზე აიღო ესე იგი ისლამური სახელმწიფოს, ამ ტერორისტული ორგანიზაციის ავღანურმა განყოფილებამ, რომელსაც ჰქვია ვილაიათ ხარასანი. ეს ადამიანები აღმოჩნდნენ ამ ორგანიზაციის წევრები, შემდეგ ჩვენ გვიჩვენებდნენ, როგორ დააკავეს ეს ადამიანები, შემდეგ იყო სასამართლო, დაკავების დროს ერთ-ერთ მათგანს მოაჭრეს ყური, ცასტიკად ემყრობოდა, ბუნებრივია, რუსული სპეცნაზი, სპეცდანიშნულების რაზმელები. მაგრამ საინტერესო ის არის, რომ იმის მერე, ანუ ეს ყველაფერი გვანახეს, 155 ადამიანი დაიღუპა, როგორც გითხარით, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ფართომ ისეთი მსხვილი ტერორისტული აქტი თანამედროვე რუსეთის ისტორიაში. შემდეგ ესენი გვანახეს, როგორ დააკავეს, როგორ სასტიკად ეპყრობოდნენ, მაგრამ იმის მერე, მართალი გითხრათ, არ ვიცი, მე არ წამიკითხავს არანაირი ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ მიდის, როგორ მიმდინარეობს გამოძიება და საერთოდ რა ხდება და ან სასამართლო როდის იქნება და ასე შემდეგ. ეს მოხდა 23 მარტს. 25 მარტს ისევ უბრუნდებით ისრაელს და ამ დღეს გაერთიანებული ერების უშიშროების საბჭომ მიიღო რეზოლუცია და მოთხოვა როგორც ესე იგი ისრაელს და ასევე ჰამას ცეცხლის შეწყვეტა. ესეთი დოკუმენტი მიიღეს. იცით რა, ჩვენ სამწუხაროდ ვიცით, რამდენ რეზოლუციებს იღებენ გაერთიანებული ერების უშიშროების საბჭოში. ზოგი ეს რეზოლუცია სამწუხაროდ რჩება მხოლოდ ქაღალდზე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში საერთაშორისო საზოგადოებამ რაღაცა გარკვეული ნაბიჯები გადადგა საიმისოდ, რომ დასრულდეს ეს სისხლისმღვრელი ომი და კონფლიქტი ღაზას სექტორში. მაგრამ ჯერჯერობით, როგორც ხედავთ, ბოლო ამას სამწუხაროდ აროჩანს. აპრილი ისევ იწყება ისრაელის ამბებით. 1 აპრილს ისრაელმა მიიტანა იერიში ირანის საელჩოზე დამასკოში და იქ დაიღუპა 16 ადამიანი. მოგეხსენებათ, რომ ირანი არის ჰამასის მოკავშირე და ირანს და ისრაელს ძალიან მძიმე ურთიერთობა აქვთ, ეს ყველამ ვიცით. მაგრამ ამ ისტორიას ექნება გაგრძელება უკვე ირანის მხრიდან და იქნება საპასუხო, ესე იგი, იერიშები ირანის მხრიდან ისრაელზე. შემდეგ 10 აპრილი ტარდება საპარლამენტო არჩევნები სამხრეთ კორეაში. როგორც მოგახსენეთ, იანვარში მოხდა მკვლელობის მცდელობა განხორციელდა ოპოზიციის ერთ-ერთ ლიდერზე, იგი გადარჩა და უკვე 10 აპრილს ჩატარდა საპარლამენტო არჩევნები. ეს იყო საპარლამენტო არჩევნები მოულოდნელი შედეგით, რადგან
ოპოზიცია მოიპოვა უმრავლესობა ამ ქვეყნის პარლამენტში. ანუ პრეზიდენტის პარტიამ მიიღო სულ რაღაცა 108 ადგილი პარლამენტში, მაშინ როდესაც ოპოზიციურმა კოალიციამ, იქ არ არის ერთი პარტია, დემოკრატიული ალიანსი და დემოკრატიული პარტია ტაბურო, აი ამ ალიანსმა მიიღო 100, მოიპოვა 176 მანდატი. უკაცრავად ჩრდილოეთ კორეაში არჩევნები არ ტარდება, სამხრეთ კორეაზეა საუბარი, სამხრეთ კორეაში. როგორც გითხარით, ირანმა უპასუხა ისრაელს და უკვე 13 აპრილს იერიში მიიტანა ისრაელზე. ეს იყო ირანის, თეირანის პასუხი იმაზე, თუ რა მოხდა 1 აპრილს, როდესაც ისრაელმა მიიტანა იერიში ირანის საელჩოზე დამასკოში. 19 აპრილს გრძელდება, ესე იგი, ეს ამბავი. ისრაელმა უპასუხა ახალი დარტყმით უკვე ირანზე და ისევ, ესე იგი, ისრაელმა განაცხადა, რომ ეს არის პასუხი იმაზე, თუ რა მოხდა რამდენიმე დღით ადრე. როდესაც საუბრობთ აპრილზე, ჩვენ რასაკვირველია გვერდს ვერ აუვლით მოვლენებს, რომელიც განვითარდა საქართველოში. 9 აპრილი პირდაპირი და გადატანითი მნიშვნელობით, ნამდვილად 9 აპრილში, მაგრამ პირველ რიგში იყო 9, რადგან აპრილში თბილისის და არა მარტო თბილისის ქუჩებში ტარდებოდა მრავალ ათასიანი პროტესტები და მიტინგები. ხალხი აპროტესტებდა კანონს, რომლის მიღებასაც აპირებდა ჩვენი პარლამენტი და სამწუხაროდ ბოლოს მაინც მიუხედავად იმისა, რომ მე ვიტყოდი, რომ 100,000-ობით ადამიანი აპროტესტებდა ამ დოკუმენტს, მაგრამ მაინც ბოლოს მიიღეს. უნებრივია, მე საუბრობ უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტზე. ჩვენ ქონდა ეპიზოდი ამ კანონპროექტზე, ამაზე არ შევჩერდები. თუ თქვენ გაინტერესებთ, რითი განსხვავდება ეს დოკუმენტი, რომელიც მიიღო მოგვიანებით საქართველოს პარლამენტმა, უცხოეთში არსებული, დასავლეთში არსებული კანონებისგან და რითი გავს იგი იმ კანონს, რომელიც უკვე რახანია მოქმედებს რუსეთში, შეგიძლიათ უყუროთ პირადი საქმის ეპიზოდს უცხოურ აგენტებზე. 19 აპრილი არჩევნები ჩატარდა ინდოეთში. ერთი რა მინდა ვთქვა, დამავიწყდა თავში უნდა მეთქვა, მოკლე სტატისტიკური მონაცემები არჩევნებთან დაკავშირებით. როგორც გითხარით, წელს უკვე ჩატარდა, ან ჯერ კიდევ არ ჩატარებულა და ჩატარდება არჩევნებში 64, როგორი ნიშანდობლივია, ქვეყანაში. თლიანი მოსახლეობა ამ ქვეყნების შეადგენს 4 მილიარდ ადამიანს, ანუ ჩვენი პლანეტის ნახევარს. მაგრამ რაც შეეხება ამომრჩევლებს, ნახევრის ნახევარი, ანუ დაახლოებით 2 მილიარდმა ადამიანმა წელს ან უკვე მიიღო, ან წინა აქვს, ესე იგი, არჩევნები და მიიღებს მონაწილეობას სხვადასხვა ტიპის არჩევნებში. ეს რაც შეეხება სტატისტიკას, მაგრამ დაუბრუნდეთ ინდოეთს. 19 აპრილს ჩატარდა საპარლამენტო არჩევნები ინდოეთში. აი ეს იყო არჩევნები მოულოდნელი შედეგით. მიუხედავად იმისა, რომ არჩევნებში ისევ გაიმარჯვა მართველმა პარტიამ, ხარათია ჯანათას პარტიამ, რომელსაც ხელმძღვანელობს ინდოეთის ვეტერანი პრემიერ-მინისტრი, 73 წლის ნარენდრა მოდი, მაგრამ პარტიამ ვერ მოიპოვა აბსოლუტური უმრავლესობა ახალ პარლამენტში. რადგან ოპოზიციურმა პარტიებმა საკმაოდ კარგი შედეგი აჩვენეს. ნარენდრა მოდი გამოვიდა არჩევნების შემდეგ ერთ-ერთ მიტინგზე და თქვა, რომ ეს არჩევნები და არჩევნების შედეგები იყო დემოკრატიის პიკი, რადგან ცხადი იყო, რომ პარლამენტში იქნებიან წარმოდგენილნი ოპოზიციური პარტიებიც და ბევრად უფრო დიდი წარმომადგენლობა ექნებათ ვიდრე ადრე. მაგრამ ეს საკმაოდ სერიოზული
ანალიტიკოსები თვლიან, რომ საკმაოდ სერიოზული დარტყმა მოდისთვის და მისი ნაციონალისტური პარტიისთვის. ამიტომ ჩვენ მომავალში ალბათ ვიხილავთ, შეიძლება ვიხილოთ გარკვეული ცვლილებები ინდოეთში, შიგნით მათ პოლიტიკურ ისტებლიშმენტში და სიტუაციაში. გაზაფხულის ბოლო თვე მაისი, 15 მაისს მოხდა მკვლელობის მცდელობა, განხორციელდა სლოვაკეთის პრემიერ-მინისტრზე რობერტ ფიცოზე. თქვენ ალბათ იხილეთ ეს კადრები, მას ხუთჯერ ესროლა ადამიანმა, რომელიც როგორც შემდეგ გაირკვა, იმიტომ რომ ეს ადამიანი დააკავეს, გაირკვა, რომ იგი იყო 71 წლის ლიტერატორი, ადამიანი, რომელიც არ იყო მაინც და მაინც დაკავშირებული რაიმე პოლიტიკურ პარტიასთან, არც ტერორისტად პოზიციონირებდა თავს, უბრალოდ როგორც ჩანს და როგორც ჩანს იმ კომენტარებიდან, რომელიც შემდეგ გაკეთდა, ამ ადამიანს ძალიან არ მოწონდა რობერტ ფიცოს პოლიტიკა. რობერტ ფიცო, რომელიც გადარჩა, აირჩიეს პრემიერ-მინისტრად 2023 წელს და სხვათა შორის თუ იქამდე სლოვაკეთი მხარს უჭერდა უკრაინას, მხარს უჭერდა უკრაინის გაწევრიანებას ნატოში და ასევე მხარს უჭერდა სამხედრო დახმარებას უკრაინისთვის, რობერტ ფიცომ აბსოლუტურად შეცვალა საგარეო კურსი ქვეყნის და გამოდიოდა უკრაინისთვის სამხედრო დახმარების წინააღმდეგ, გამოდიოდა და მხარს უჭერდა და დღემდე მხარს უჭერს ჭიდრო კოოპერაცია თანამშრომლობას რუსეთთან. მოგლედ ფიცო გადარჩა, ეს ადამიანი ლიტერატორი, ესე იგი 71 წლის უნდა ჩავიხედო, იურაი ცენტულა არის მისი სახელი და გვარი, დააკავეს, ნახოთ ესე იგი რითი დასრულდება გამოძიება და შემდეგ სასამართლო. ეს იყო უკვე მეორე თავდასხმა პოლიტიკოსზე, რომელიც მოხდა 2024 წელს, მოგეხსენებათ, იანვარში მსგავსი თავდასხმა მოხდა სამხრეთ კორეის ოპოზიციის ერთ-ერთ ლიდერზე. 19 მაისს მოხდა მოვლენა, რომელზეც ჩვენ მოგიყევით ჩვენს ეპიზოდში, რომელიც ეხებოდა ირანს. აზერბაიჯანიდან ირანში ბრუნდებოდა ირანის პრეზიდენტი ჰასან იბრაჰიმ რაისი და ეს ვერტფრენი ჩამოვარდა და რაისი ამ ვერტფრენში ასევე იმყოფებოდა საგარეო საქმეთა მინისტრი და რამდენიმე ოფიციალური პირი ირანის. თვითონ ვერტფრენი უკაცრავად ჩამოვარდა და რაისი და სხვა ოფიციალური პირები, რომლებიც იმყოფებოდნენ ამ ვერტფრენში, ისევე როგორც ეკიპაჟის წევრები, ყველა დაიღუპა. თავიდან იყო ბევრი მსჯელობა იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ მოხდა აი ამ ვერტფრენის ჩამოვარდნა. ირანი ადანაშაულებდა ისრაელს, ამერიკის შეერთებულ შტატებს, მაგრამ შემდეგ მაინც გაირკვა, რომ რთული მეტეოროლოგიური პირობების გამო მოხდა ამ ვერტფრენის ჩამოვარდნა. ამან შექმნა საკმაოდ ისეთი რთული სიტუაცია ირანში და ახლა მე ამაზე არ გავჩერდები, თუ გაინტერესებთ თუ რა ხდებოდა ირანში ადრე და ასევე რა მოყვა რაისის სიკვდილს, თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ჩვენი ეპიზოდი ირანზე. მაისშივე საერთაშორისო სისხლის სამართლის სასამართლოს მთავარმა პროკურორმა მოიპოვა დაპატიმრების ორდერი ისრაელის პრემიერ-მინისტრზე ბენიამინ ნეტანიახუზე და ჰამასის ერთ-ერთ მთავარ ლიდერზე იაჰია სინვარზე. კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნო, რომ მიუხედავად იმისა, რომ წელს არაერთმა სხვილმა საერთაშორისო ორგანიზაციამ გაეროში მიიღეს რეზოლუცია, საერთაშორისო სასამართლომ მიიღო ეს გადაწყვეტილება და მთავარმა პროკურორმა მოიპოვა დაპატიმრების ორდერი, არაერთი დოკუმენტი მოწოდება იყო, რათა დასრულდეს ეს კონფლიქტი და რაც მთავარია, დასრულდეს სისხლის ზღვა და არ გრძელდებოდეს მშვიდობიანი მოსახლეობის მკვლელობა ღაზას სექტორში. მიუხედავად ამისა, მაინც ეს კონფლიქტი გრძელდება. დაიწყო ზაფხული.
და ზაპულის დასაწყისში მექსიკაში ჩატარდა საპრეზიდენტო არჩევნები და ამ ქვეყნის ისტორიაში პირველად პრეზიდენტად აირჩიეს ქალი. კლაუდია შეინბაუმი გახდა მექსიკის პირველი ქალი პრეზიდენტი. მაგრამ სულ რამდენიმე დღეში არჩევნები ჩატარდა ევროპარლამენტში. 6-დან 9 ივნისამდე არჩევნები ევროპარლამენტში ტარდებოდა ევროპის ქვეყნებში, იმ ქვეყნებში, რომლებიც არიან ევროკავშირის წევრები. ეს იყო ძალიან საინტერესო მოვლენა, მოსალოდნელი, მოულოდნელი შედეგები. ბევრი შეგვიძლია ამაზე ვისაუბროთ, ცალკე ეპიზოდსაც კი მიუძღვნით, ალბათ ივნისში რო გასულიყო პირადი საქმე, აი ამ ამბებს, მაგრამ ახლა უბრალოდ მოკლედ გეტყვით, რომ შედეგები, რომელიც დაიდო, მეტყოლებს იმაზე, რომ ევროპაში გაძლიერდა მემარჯვენე და ზოგ შემთხვევაში ультрамემარჯვენე ძალები. საინტერესო ტენდენცია გამოიხატა რაში, რომ მემარჯვენე ძალებმა გაიმარჯვეს ევროპარლამენტის არჩევნებზე, აქ ამ შემთხვევაში საუბარი მსხვილ დასავლეთ ევროპულ ქვეყნებში, როგორიც არის გერმანია, საფრანგეთი, ავსტრია, მაშინ როდესაც აღმოსავლეთ ევროპის ზოგიერთმა ქვეყანამ, იმ ქვეყნებმა, რომლებიც ადრე სოციალისტურ ბანაკში შედიოდნენ, ამ შემთხვევაში აჩვენეს სხვა აჩვენეს და მიიღეს სხვა შედეგები და იქ უფრო ცენტრისტულმა ან მემარცხენე ძალებმა გაიმარჯვეს. მოკლედ, რომ შევაჯამოთ, არჩევნები ევროპარლამენტში დასრულდა იმით, რომ უმრავლესობა მაინც შეინარჩუნა ევროპარლამენტის უმსხვილესმა ფრაქციამ, ეს არის ევროპული სახალხო პარტიის ფრაქციამ, რომელსაც ხელმძღვანელობს ურსულა ფონ დერ ლაინი, მაგრამ ამასთანავე ძალიან გააძლიერეს თავისი პოზიციები მემარჯვენე პარტიების წარმომადგენლებმა სხვადასხვა ქვეყნებიდან და ძირითადად კიდევ ერთხელ ვამბობ დასავლეთ ევროპის მსხვილი ქვეყნებიდან. ამასთანავე ბალტიიდან ბულგარეთამდე სხვა შედეგები მიიღო ევროპამ და ევროპარლამენტმა, იქ უფრო მემარცხენე ძალებმა გაიმარჯვეს და მემარჯვენეებმა, ან ультрамემარჯვენეებმა გაიმარჯვეს ამბანაკიდან სლოვენიაში და ჩეხეთში, იმ პარტიებმა, რომლებიც ახლოს არიან უნგრეთის ხელმძღვანელის ვიქტორ ორბანის პარტიასთან. ივნისი გრძელდება და ივნისში ისევ ესე იგი მოხდა ამბავი, რომელიც დაკავშირებულია ისრაელში ღაზას სექტორში არსებულ კონფლიქტთან. მოგეხსენებათ, გაერთიანებული ერების ორგანიზაციამ დაიწყო გამოძიება იმასთან დაკავშირებით, თუ რა მოხდა ისრაელში 7 ოქტომბერს და ასევე იმ მოვლენებთან დაკავშირებით, რომელიც მოყვა 7 ოქტომბერს და რაც ვითარდებოდა და ვითარდება ღაზას სექტორში. 12 ივნისს დაიდო დოკუმენტი და გაერომ დაადგინა, რომ მთელი ამ თვეების განმავლობაში, რაც გრძელდება კონფლიქტი ღაზას სექტორში, ორივე მხარემ, როგორც ისრაელმა, ასევე ხამასმა, ჩაიდინა ომის დანაშაული. იმავე დღეს ჩატარდა საპრეზიდენტო არჩევნები ირანში. ამაზე უკვე ვისაუბრეთ, ჩვენ ქონდა ამაზე საუბარი ეპიზოდში, რომელიც ეხება ირანს, პრეზიდენტ რაისის სიკვდილის დაღუპვის შემდეგ. ირანში დაინიშნა საპრეზიდენტო არჩევნები, იქ იყო 6 კანდიდატი და მეორე ტურში გავიდა 2 კანდიდატი. ერთი იყო საიდ ჯალილი, ადამიანი ძალიან გავლენიანი და სხვათაშორის ანალიტიკოსები თვლიდნენ, რომ ზუსტად ეგ არის არჩევნების ფავორიტი და იგი გაიმარჯვებდა ამ არჩევნებში, მაგრამ ისე მოხდა, რომ გადაწყდა, რომ იქნებოდა მეორე ტური და მეორე ტურში საიდ ჯალილისთან ერთად გავიდა მასუდ პეზეშკიანი. იმ 6 კანდიდატიდან, რომელიც იღებდა მონაწილეობას ირანის საპრეზიდენტო არჩევნებში, მასუდ პეზეშკიანი იყო ერთადერთი მეტნაკლებად ლიბერალური კანდიდატი. მასზეც ჩვენ ვისაუბრეთ ეპიზოდში ირანზე.
ვერ გეტყვით, რომ ის ატარებს ან მხარს უჭერს რადიკალურად სხვა საგარეო პოლიტიკას, ნამდვილად ესე არ არის, მაგრამ სხვა კანდიდატებთან შედარებით ნამდვილად უფრო მოიაზრებოდა და მოიაზრება, როგორც უფრო ლიბერალური პოლიტიკოსი. ყოველ შემთხვევაში, როდესაც ირანში ტარდებოდა მასობრივი პროტესტები, ქალების პროტესტები, ესე დავარქვათ ამ პროტესტებს, ქალთა პროტესტები, მაშინ პეზეშკიანი გამოდიოდა ისეთი საკმაოდ დემოკრატიული განცხადებებით და ამბობდა, რომ არ შეიძლება ესეთი სასტიკი დარბევა ამ გამოსვლების და ამ პროტესტების. კიდე ერთი მოვლენა, რომელმაც ამის შესახებ დაიწერა უამრავი სტატია მთელს მსოფლიოში, საერთაშორისო მედია ამას აშუქებდა, 24 ივნის ინგლისში გაანთავისუფლეს ვიკილიქსის დამფუძნებელი ჟულიან ასანჟი. მე ახლა არ გავჩერდები ამ ეპიზოდზე, ჟულიან ასანჟზე, რადგან ჩვენ ვამზადებთ ეპიზოდს, ცალკე ეპიზოდს ამ ადამიანზე, მის ცხოვრებაზე, მის მოღვაწეობაზე, და ამიტომ მოდით უბრალოდ აღნიშნოთ ეს როგორც ფაქტი. 5 წლიანი პატიმრობის შემდეგ ბრიტანეთში და იქამდე 12 წელი კიდე ერთ-ერთ საელჩოში გაატარა მან ინგლისში, ჟულიან ასანჟი გამოვიდა გარეთ და გაემგზავრა თავის მშობლიურ ავსტრალიაში. 30 ივნისიდან 7 ივლისის ჩათვლით საფრანგეთში ჩატარდა საპარლამენტო არჩევნები. ეს არჩევნები დანიშნა პრეზიდენტმა მაკრონმა, სხვათაშორის ესეც იყო სიურპრიზი, მაგრამ მან ახსნა, რომ იმ შედეგების შემდეგ, რაც ესე იგი დაიდო ევროპარლამენტში არჩევნების შემდეგ, სადაც ფრანგმა მემარჯვენეებმა გაიმარჯვეს, მას უნდოდა გაერკვია, ესე იგი, რა სიტუაცია პოლიტიკურ ისტებლიშმენტში საფრანგეთში. იმის მერე, რაც მოხდა ევროპარლამენტის არჩევნებზე, ანალიტიკოსებს, პოლიტიკოსებს ჰქონდათ მოლოდინი, რომ საფრანგეთშიც გაიმარჯვებდნენ მემარჯვენეები და პირველ რიგში მარი ლეპენის პარტია და მისი მოკავშირეები. მაგრამ ესე არ მოხდა. საფრანგეთის საპარლამენტო არჩევნებში, უკვე მეორე ტურში, გაიმარჯვეს მემარცხენე პარტიებმა. მემარჯვენეებიც გავიდნენ ბუნებრივია პარლამენტში, მაგრამ მემარცხენეებმა ძალიან კარგი შედეგი აჩვენეს და მოულოდნელი, რადგან როგორც გითხარით, აი ამ ევროპარლამენტის არჩევნების შემდეგ ეს იყო ისეთი სიურპრიზი არამარტო საფრანგეთისთვის, არამედ მთელი ევროპისთვის და მსოფლიოსთვის. ივლისში გრძელდება საარჩევნო, ესე იგი კალენდარს ვაგრძელებთ და ივლისში ჩატარდა არჩევნები დიდ ბრიტანეთში. კერძოდ 4 ივლისს ჩატარდა არჩევნები დიდ ბრიტანეთში. იქაც შეიძლება ითქვას, რომ არჩევნები დასრულდა მოულოდნელი შედეგით. პირველად ბოლო 14 წლის განმავლობაში გამარჯვება მოიპოვა ლეიბორისტულმა პარტიამ. ბრიტანეთის კანონმდებლობის მიხედვით, ესე იგი მოქმედი პრემიერ-მინისტრი რიში სუნაკი გადადგა და ბრიტანეთის ახალი პრემიერ-მინისტრი გახდა კირ სტარმერი. სხვათაშორის აქ უბრალოდ ვიტყვი, ბევრი სტატია დაიწერა ამასთან დაკავშირებით, სერიოზული ანალიტიკური მიმოხილვები იყო ამასთან დაკავშირებით. მე სულ რამდენიმე დღის წინ თბილისში ჩამოვიდნენ ჩემი ოლეგები, ჩემი მეგობრები როიტერის სააგენტოდან, რომლებთანაც ინგლისის მოქალაქეები ლონდონიდან ჩამოვიდნენ და რომლებსაც ვესაუბრე ინგლისის, დიდი ბრიტანეთის საპარლამენტო არჩევნების შედეგებზე. და სხვათა შორის ორივე ძალიან რესპექტაბელური და სერიოზული ჟურნალისტები არიან და ორივე მითხრა, რომ ეს არის ძალიან კარგი შედეგი ბრიტანეთისთვის და ძალიან პოზიტიურად, ესე იგი, მოიხსენიებდნენ კირ სტარმერს, როგორც დიდი ბრიტანეთის ახალ პრემიერ-მინისტრს. 5 ივლისს ირანში ჩატარდა საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტური და მოულოდნელად აი ამ მეორე ტურში გაიმარჯვა
მასუდ პეზეშკიანმა. ანუ ადამიანმა, რომელიც როგორც ვახსენე, ყველაზე შედარებით ლიბერალური კანდიდატი იყო იმ კანდიდატებს შორის, რომლებიც იღებდნენ მონაწილეობას არჩევნებში. უფრო მეტიც, უმრავლესობა თვლიდა, რომ გამარჯვებას მოიპოვებდა საიდ ჯალილი, მისი მთავარი კონკურენტი, მაგრამ მოხდა ისე, რომ ირანმა და ირანის არაჩვეულებრივმა ხალხმა, მოსახლეობამ, მაინც გააკეთა თავისი არჩევანი და გაიმარჯვა მასუდ პეზეშკიანმა. ივლისში ჩვენ ბევრი ვისაუბრეთ დღეს ისრაელზე და იმაზე, როგორ ვითარდება იქ კონფლიქტი და სისხლის ყრა არჩერდება. ვისაუბრეთ იმ რეზოლუციებზე, დოკუმენტებზე, რომელიც მიიღო სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციამ ამ კონფლიქტთან დაკავშირებით. და არ გეგონოთ, რომ ან ჩვენ, ან მსოფლიოს დაავიწყდა უკრაინა. სამწუხაროდ წელს და წელიწადი დაიწყო არც თუ ისე სახარბიელო გადაადგილებებით ფრონტის ხაზზე უკრაინისთვის. არაერთი იერიში მიიტანა რუსეთმა და რუსულმა ჯარმა მშვიდობიან მოსახლეზე უკრაინაში, და 8 ივლისს მორიგი სარაკეტო იერიში მიიტანეს, ერთ-ერთი ყველაზე მასიური სარაკეტო იერიში იყო მთელი კონფლიქტის ისტორიაში. უკვე ძალიან სამწუხაროა, რომ ამ კონფლიქტის ისტორიაზე საუბრობთ უკვე 2 წელზე მეტია, რაც გრძელდება ეს უგუნური სასტიკი საშინელი ომი. და აი ამ იერიშის შედეგად დაიღუპა 42 ადამიანი, მშვიდობიან მოსახლეზე საუბრობ, და 160 ადამიანი დაიჭრა. 9 ივლისს მოხდა ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა, და ამ შემთხვევაში მე ვსაუბრობ საქართველოზე. 9 ივლისს ევროკავშირმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ შეაჩეროს საქართველოს გაწევრიანების პროცესი ამ ორგანიზაციაში. ეს იყო პასუხი იმაზე, თუ რა მოვლენები გავითარდა საქართველოში. ეს იყო პასუხი იმაზე, რომ საქართველოს პარლამენტმა მიიღო მაინც კანონი უცხოური ძალის გამჭვირვალობის და გავლენის შესახებ. და ეს იყო პასუხი იმაზე, როგორ აბსოლუტურად როგორი იგნორირება მოახდინა საქართველოს ხელისუფლებამ იმ მრავალათასიან პროტესტებზე, რომელიც, ესე იგი, 2 თვის და 2 თვეზე მეტი, მე მგონი, გრძელდებოდა და ტარდებოდა საქართველოში, არამარტო თბილისში, არამედ სხვა ქალაქებში. ეს ძალიან სამწუხარო გადაწყვეტილებაა, სამწუხაროა ქვეყნისთვის, სამწუხაროა მოსახლეობისთვის და სამწუხაროა, რომ ძალიან ბევრმა ადამიანმა და რაც თავად ჩვენმა ქვეყანამ უნდა აგოს პასუხი, მთლიანად უნდა აგოს პასუხი თავრობის, ესე იგი, გარკვეულ გადაწყვეტილებებზე. ხანდახან ეს გაიგივება მთავრობის და ხალხის, ქვეყნის, ძალიან სამწუხაროა. შემდეგ კიდევ ერთი უმნიშვნელოვანესი მოვლენა ივლისი და ზოგადად ზაფხული წელს დედამიწაზე იყო ძალიან ცხელი. 13 ივლისს ამერიკის შეერთებულ შტატებში მოხდა მკვლელობის ცდელობა ამერიკის ყოფილ პრეზიდენტზე და პრეზიდენტობის კანდიდატზე დონალდ ტრამპზე. 13 ივლისს დონალდ ტრამპი ხვდებოდა ამომრჩევლებს პენსილვანიის შტატის ქალაქ ბატლერში. ასობით ადამიანი იყო შეკრებილი, ვერ გეტყვით, რომ ძალიან მრავალმასშტაბიანი მიტინგი იყო. ამ, ესე იგი, მიტინგზე იყვნენ წარმოდგენილი როგორც დონალდ ტრამპის დაცვის წარმომადგენლები, წევრები, ასევე ბატლერის პოლიციის წარმომადგენლები, პოლიციელები. ბატლერი არ არის დიდი ქალაქი, ამიტომ არც თუ ისე ბევრი პოლიციელი ყავს ამ ქალაქს. 13 ივლისს თომას კრუქსმა, 20 წლის ამერიკელმა, ესროლან დონალდ ტრამპს. ვიცი, რომ ამაზე ძალიან ბევრი რამ დაიწერა,
ძალიან ბევრი რამ ითქვა. ერთ-ერთი მთავარი სიტყვა, რომელსაც იყენებდნენ ჟურნალისტები, საერთაშორისო პრესის წარმომადგენლები, იყო miracle, სასწაული. ეს იყო წამის, ალბათ არ ვიცი, მეათედი, როდესაც დონალდ ტრამპმა უბრალოდ შეატრიალა თავი და ტყვია მოხდა ყურში. ანუ შეიძლება ითქვას, რომ სერიოზული დაზიანებაც კი არ მიუღია. ყველაფერი დასრულდა იმით, რომ დონალდ ტრამპმა მიიღო მცირე ჭრილობა, წამის მეათედმა, მეასედმა გადაწყვიტა მისი ბედი. ამ ტერაქტის შედეგად ერთი სამწუხაროდ ერთი ადამიანი დაიღუპა, ადამიანი, რომელიც უბრალოდ ესწრებოდა ამ შეკრებას, და ორი ადამიანი დაიჭრა. ჯერჯერობით რაც ვიცით გამოძიებიდან, ვიცით, რომ ეს იყო ეგრეთ წოდებული ინდივიდუალური ტერორიზმის შემთხვევა. ანუ თომას კრუკსმა აი ესე თვითონ გადაწყვიტა, ესე იგი მოეკლა პრეზიდენტობის კანდიდატი. სხვათა შორის ერთ-ერთ პლატფორმაზე, ერთი დღით ადრე, მან დაწერა სათამაშო პლატფორმაზე, Steam-ზე, მან დაწერა ესეთი ფრაზა: 13 ივლისს იქნება ჩემი პრემიერა, უყურეთ. და მართლაც განახორციელა, ესროლა პრეზიდენტობის კანდიდატს, ვერ მოკლა, თომას კრუკსი კი გაანადგურეს, იქვე ადგილზე გაანადგურეს. შემდეგ მიმდინარეობს გამოძიება, ჯერ არ დასრულებულა, მაგრამ ისიც უნდა ითქვას, რომ ტრამპის დაცვის უფროსი გადადგა, უშიშროების მინისტრი, შინაგან უშიშროების მინისტრი გადადგა და კიდე რამდენიმე ადამიანმა დაკარგა სამსახური, რადგან ის, რაც მოხდა ქალაქ ბატლერში 13 ივლისს, ну, ყველაფერთან ერთად მეტყველებდა ზუსტად უსაფრთხოების და უშიშროების თანამშრომლების ცუდ მუშაობაზე, ცუდად იმუშავეს იმ დღეს. იმავე დღეს 13 ივლისს ისრაელმა გაანადგურა ჰამასის ერთ-ერთი ლიდერი, ჰამასის სამხედრო განყოფილების ლიდერი მოჰამედ დეიფი. მე უკვე მოგახსენეთ, რომ ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე, თუ ვინ იყო მოჰამედ დეიფი, ადამიანი, რომელსაც ეძახდნენ ადამიან ჩრდილს, ეპიზოდში, რომელიც ეხებოდა ისრაელს და პალესტინას და ამ კონფლიქტის ისტორიას. არაერთი თავდასხმა, არაერთი მკვლელობის მცდელობა იყო მოჰამედ დეიფზე, მაგრამ რაღაცა ისე მოხდა, რომ აქამდე ეს ადამიანი იყო ცოცხალი, მიუხედავად იმისა, რომ ამ თავდასხმების შედეგად მან დაკარგა ერთი თვალი, ფეხი, ხელი. მოკლედ 13 ივლისს მოჰამედ დეიფი გაანადგურა ცახალმა, ანუ ისრაელის ჯარმა. ივლისის ბოლო არის ბევრად უფრო სახალის, როგორც იქნა პოზიტიური, სახალისო ამბავიც მოხდა 2024 წელს. 26 ივლისს საფრანგეთის დედაქალაქში, პარიზში, გაიხსნა ზაფხულის ოლიმპიური თამაშები. ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე შთამბეჭდავი და გრანდიოზული გახსნა. ძალიან ბევრი მოსაზრება იყო იმასთან დაკავშირებით, თუ ვიღაცას მოეწონა, ვიღაცას არ მოეწონა, ბევრს არ მოეწონა, და სხვა შორის არამარტო საქართველოსი იყვნენ ადამიანები, რომლებმაც გამოთქვეს კეთრად ნეგატიური დამოკიდებულება, არამედ მე მახსოვს, მეორე დღეს შევედი Euronews-ის Facebook-ის page-ზე და იქაც იყო უამრავი ადამიანი, რომელიც სასტიკად აკრიტიკებდა ტომას ჯულის რეჟისორს, რომელმაც დადგა ოლიმპიური თამაშების გახსნა. გახსნა იყო შთამბეჭდავი ბევრი მიზეზის გამო. იყო შთამბეჭდავი იმიტომ, რომ პირველად ოლიმპიური თამაშების ისტორიაში გახსნა ჩატარდა არა სტადიონზე, არა ერთ მოედანზე, არამედ ტომას ჯულიმ
მთელი ქალაქი და პარიზის ცენტრი და პარიზის მდინარე სენა გადააქცია აი ამ გახსნის მოედნად, ესე ვთქვათ, და სტადიონად. გახსოვთ ალბათ, როგორ გემებით და კატერებით მოდიოდნენ სპორტსმენები და ხელს უქნევდნენ პარიზელებს და პარიზის სტუმრებს, უამრავი ადამიანი ჩავიდა პარიზში, რათა დაესწროს ოლიმპიურ თამაშებს. ეს ოლიმპიური თამაშები იყო გამორჩეული ბევრი მიზეზის გამო. გარდა იმისა, რომ იყო ერთ-ერთი ყველაზე შთამბეჭდავი გახსნა, რომელიც ჩემთვის პირადად გემოვნებაზე არ დაობენ, ან დაობენ პირიქით ყველაზე მეტად, იყო მრავალფეროვნების, იყო, რა ვიცი, სიხარულის, სპორტის დიდების, პარიზის, როგორც ქალაქის დიდების, რა ვიცი, ყველაფრის, ყველაფერ კარგის აღლუმი. ჩემთვის ესე იყო. გარდა ამისა, ამ ოლიმპიურ თამაშებზე, პირველად ოლიმპიურ თამაშების ისტორიაში იყო სრული პარიტეტი და ქალების და მამაკაცების მონაწილეობა იყო აბსოლუტურად თანაპარი, 50-50. გარდა ამისა, იქ ბევრი რამ განასხვავებდა ამ ოლიმპიურ თამაშებს სხვა ოლიმპიურ თამაშებისგან. მე მაგალითად, როგორც ძაღლების ძალიან დიდმა მოყვარულმა, მივაქცია ყურადღება იმას, რომ პირველად ამ ოლიმპიურ თამაშებზე იყვნენ ძაღლები, რომლებიც სპეციალურად გაწვრთნილი ცუგები, რომლებიც ამშვიდებდნენ სპორტსმენებს გასვლამდე ტატამზე ან სტადიონზე ან გასვლის შემდეგ. ძირითადად ეს იყვნენ ლაბრადორები და golden retriever-ები, არაჩვეულებრივი ძაღლები, ესე იგი გმირები გახდნენ, ბევრი ფოტო გადაიღეს მათთან ერთად. საქართველომ და საქართველმა სპორტსმენებმა ოლიმპიადაზე მოიპოვეს 7 მედალი, 3 ოქრო, 3 ვერცხლი და 1 ბრინჯაო. შემდეგ იყო ოლიმპიური თამაშების დახურვა, რომელიც უკვე ჩატარდა სტადიონზე. არ იყო ესეთი შთამბეჭდავი, როგორც გახსნა, მაგრამ საკმაოდ საინტერესო. მე ამას დავარქმევდი აი ესეთ დღესასწაულს, რომელიც ტომას ჟულიმ, ღონისძიების რეჟისორმა, მოუწყო სპორტსმენებს. თავარი გმირები აი ამ ღონისძიების, როგორც გახსნის და განსაკუთრებით დახურვის, იყვნენ სპორტსმენები. აი ერთ დიდ დისკოტეკაზე, ესე იგი, იმყოფებოდნენ. მაგრამ შემდეგ უკვე აგვისტოში ჩატარდა პარაოლიმპიური თამაშები, სადაც ასევე მონაწილეობდა საქართველო და ჩვენმა სპორტსმენებმა არაჩვეულებრივი შედეგი აჩვენეს. ჩვენ მოვიპოვეთ 9 მედალი. სხვათა შორის, რაც შეეხება ოლიმპიურ თამაშებს, უნდა ითქვას, რომ ერთ სულ მოსახლეზე მედლების მიხედვით საქართველო გავიდა მე-7 ადგილზე. ეს მე ვთვლი, რომ ძალიან კარგი შედეგია და ყოველ ჯერზე, როდესაც ქართველი სპორტსმენი დგას პედესტალზე და ისმის ქართული ჰიმნი, ესეც საერთაშორისო დიდ შეჯიბრებებზე და ღონისძიებებზე, რა ვიცი, მე ისევე, როგორც ალბათ ყველა ჩვენთაგანს, ძალიან მიჩუქდება გული და მომდის ცრემლები. ყველაზე ცხარედ მე მღეროდი, კი არა და ვტიროდი, 2008 წელს აგვისტოში, როდესაც ოლიმპიური თამაშები ტარდებოდა ჩინეთში. საქართველოში კი მიმდინარეობდა ომი და მე მახსოვს გორიდან ჩამოსული, ესე იგი, უყურებდი ჩვენი ძუდოისტების გამარჯვებას და შემდეგ ეს ჩვენი ჰიმნი, რომელიც ისმოდა, ხო, ესე დიდი ხანი არ მიტირია. მოკლედ, ვულოცავ ჩვენ სპორტსმენებს, ყველას, ვინც ესეთი სიამოვნება და ბედნიერება მოგვანიჭა, მადლობა, დიდი მადლობა თქვენ. ცხელი ზაფხული ივლისში გაგრძელდა, 28 ივლისს, ივლისის ბოლოს ჩატარდა არჩევნები ვენესუელაში. ვენესუელაში საპრეზიდენტო არჩევნები მოქმედმა პრეზიდენტმა ნიკოლას მადურომ გამოაცხადა საკუთარი თავი გამარჯვებულად და ამას მოყვა ძალიან მასშტაბიანი პროტესტები მთელს ქვეყანაში. პროტესტები დღემდე გრძელდება, პროტესტებს დღემდე სასტიკად ახშობს მთავრობა.
ასობით ადამიანი არის დაღუპული უკვე აი ამ პროტესტებზე და პოლიციის მოქმედებების შედეგად. მადურო კი არ აპირებს წასვლას, ბევრმა ქვეყანამ არ აღიარა არჩევნების შედეგები და მე ვფიქრობ, რომ ზუსტად ესე უნდა მოიქცნენ დასავლური ცივილიზებული ქვეყნები, რომლებიც როდესაც ისინი ხედავენ, რომ შედეგი ოფიციალური, რომელსაც აცხადებენ, აბსოლუტურად არ შეესაბამება რეალურ შედეგს, ზუსტად ესე უნდა მოიქცნენ, არ უნდა აღიარონ არჩევნების შედეგები. ეს მოხდა, მაგრამ მადურო მაინც რჩება პრეზიდენტად, გრძელდება პროტესტები და მადურო აგრძელებს თავის დიქტატურულ პოლიტიკას. აი ბოლო მაგალითად რაც გააკეთა, სულ ცოტა ხნის წინ, რამდენიმე დღის წინ, მაგალითად გამოაცხადა, რომ შობა აწი ვენესუელაში აღინიშნება 1 ოქტომბერს. 1 ოქტომბერს, აი რატო უნდა აღინიშნონ სხვა დღეს? ეს არის, აი ეს ბევრს ჩვენ ბევრი გვისაუბრია პირად საქმეში დიქტატორებზე და იმ აბსურდულ გადაწყვეტილებებზე, რომელსაც იღებენ ხოლმე დიქტატორები. აი კიდევ ერთი არაჩვეულებრივი მაგალითი, მადურო და 1 ოქტომბერი, როგორც შობის ახალი, ესე იგი ვენესუელური დღესასწაული. მაგრამ სამწუხაროდ სასაცილო არ არის, რადგან იქ იყუბება ხალხი, რომელიც არ ეგუება აი ამ დიქტატორულ რეჟიმს. ნახოთ, როგორ განვითარდება მოვლენები ვენესუელაში. ივლისის ბოლო ორი დღე, 30 და 31 ივლისი, განსაკუთრებულად ცხელი აღმოჩნდა. 30 ივლისს ჩატარდა ირანის ახალი პრეზიდენტის მაზუდ პეზეშკიანის ინაუგურაცია, რომელსაც ესწრებოდნენ დელეგაციები სხვადასხვა ქვეყნებიდან, ასევე ესწრებოდა ჰამასის და ჰეზბოლას დელეგაცია, მათი ლიდერები დაესწრნენ ამ ინაუგურაციას. საქართველოს დელეგაციაც დაესწრო. სამწუხარო იყო იმის ხილვა, როგორ ესწრებოდა ჩვენი პრემიერ-მინისტრი ღონისძიებას, სადაც მთელი დარბაზი ერთხმაში ამბობდა სიკვდილი ამერიკას, სიკვდილი ისრაელს. მოკლედ, ჩატარდა ინაუგურაცია და მეორე დღეს, 31 ივლისს, ირანში მოხდა ისმაილ ჰანიას მკვლელობა. ისმაილ ჰანია იყო ჰამასის კიდევ ერთი ძალიან გავლენიანი ლიდერი. ანუ უკვე მესამე ლიდერი გაანადგურა ისრაელმა 2024-ში. ისმაილ ჰანია, როგორც ჰამასის ლიდერი, ესწრებოდა ირანის პრეზიდენტის ინაუგურაციას. შემდეგ ის ისვენებდა იმ სახლში, რომელიც ესე იგი შესთავაზეს ირანელებმა რეზიდენციაში, ყავდა თავისი დაცვა და ისმაილ ჰანია ააფეთქეს. ძალიან საინტერესო ამბავია, როგორ მოხდა ეს. ბუნებრივია, რომ ირანმაც და ჰამასმა, ბუნებრივია, ისრაელი დაადანაშაულეს ამ მკვლელობაში პირველ რიგში. მაგრამ ის თუ როგორ მოხდა ეს მკვლელობა, როგორ მოხდა ეს აფეთქება, არის ნამდვილად ძალიან საინტერესო ისტორია, საინტერესო მოვლენა. ძალიან ბევრი თეორია იყო იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ შეიძლებოდა განხორციელებულიყო ესეთი ტერორისტული აქტი, მაგრამ ფაქტი ფაქტად რჩება. 31 ივლისს განადგურდა ჰამასის კიდევ ერთი გავლენიანი ლიდერი. ზაფხულის ბოლო თვე, აგვისტო. 1 აგვისტოს მოხდა უმნიშვნელოვანესი მოვლენა, მე ვგულისმობ პატიმრების გაცვლას. რუსეთმა და დასავლეთმა, აქ იყო რამდენიმე ქვეყანა ჩართული ამ გაცვლაში, გაცვალეს პატიმრები. უფრო სწორედ, ერთი მხრიდან იყვნენ პატიმრები, ადამიანები, რომლებაც ნამდვილად ჩაიდინეს დანაშაული, და ერთ-ერთი მათგანი, ყველაზე მნიშვნელოვანი ფიგურა იყო ვადიმ კრასიკოვი, მკვლელი, რომელმაც მოკლა სხვათა შორის თავის დროზე საქართველოს მოქალაქე ხანგოშვილი ბერლინის ცენტრში. იგი დააკავეს და ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ ეპიზოდში ვადიმ კრასიკოვზე, თუ არა გაქვთ ნანახი, გირჩევთ რომ ნახოთ. მეორე მხრიდან კი იყვნენ მძევლები,
ყველა ის ადამიანი, რომელიც გაანთავისუფლა მოსკოვმა, იყო ამ რეჟიმის ძევალი. რუსეთმა გადასცა დასავლეთს 16 ადამიანი, 16 მძევალი, რომელიც ყავდა. ამ სიაში, ამ ადამიანების სიაში შედიოდნენ როგორც ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქეები, კერძოდ ჟურნალისტი, Wall Street Journal-ის ჟურნალისტი ევან გერშკოვიჩი, რომელიც დააკავეს ერთი წლის წინ, 2023 წლის მარტში, წელიწად ნახევარი გაატარა რუსეთში, ციხეში, დააკავეს უკაცრავად ჯაშუშობის მუხლით. მიუხედავად იმისა, რომ გერშკოვიჩი იმყოფებოდა ეკატერინბურგში და მუშაობდა მასალაზე, ხვდებოდა სხვადასხვა ადამიანებს და საუბრობდა რუსეთის სამხედრო კომპლექსზე, მიუხედავად ამისა, რუსეთმა გამოაცხადა, რომ ის მასალას კი არ აგროვებდა და ჟურნალისტურ სტატიას კი არ წერდა, არამედ ჯაშუშობდა და მოქმედებდა როგორც ჯაშუში. გარდა ამისა, გაათავისუფლეს და გადასცეს დასავლეთს, ამ შემთხვევაში ამერიკის შეერთებულ შტატებს, პოლ უილანი, ყოფილი ამერიკელი სამხედრო, რომელიც დააკავეს 2020 წელს, ისიც ჩამოსული იყო რუსეთში თავისი სხვაჯორის მეგობრის ქორწილში, დააკავეს, ისიც დაადანაშაულეს ჯაშუშობაში. ჯგუფში, რომელიც მოსკოვმა გადასცა დასავლეთს, იყვნენ როგორც სხვადასხვა დასავლეთის ქვეყნების მოქალაქეები, ასევე რუსეთის მოქალაქეები. აი ამაში არის კიდე ეს ირონია, რომ დასავლეთმა არამარტო საკუთარი მოქალაქეები გაცვალა და მოითხოვა მათი დაბრუნება, არამედ რუსეთის მოქალაქეებზე იყო საუბარი, რომლებიც ისევე როგორც გერშკოვიჩი ან პოლ უილანი იყვნენ ამ რეჟიმის და პუტინის მძევლები. მათ შორის ორი ყველაზე ცნობილი რუსი ოპოზიციური პოლიტიკოსი არიან ილია იაშინი და ასევე ვლადიმერ ყარამურსა. ილია იაშინი დააკავეს იმის მერე, რაც მან მიიღო მონაწილეობა ერთ-ერთ სტრიმში, პოდკასტში, სადაც საუბრობდა ბუჩაზე და იმ მოვლენებზე, რომელიც გავითარდა უკრაინის ამ ქალაქში, იმ და ომის დანაშაულებზე და იმ სისასტიკეზე, რომელიც გამოავლინა რუსულმა ჯარმა ბუჩაში. ამის მერე დააკავეს და ვლადიმერ ყარამურზა დაადანაშაულეს, არ ვიცი, ყველაფერში, ტერორიზმში, ფეიკების ჟექმნაში, ესეთი მუხლი არსებობს რუსეთში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. იაშინს მიუსაჯეს 9 ნახევარ წელი, ვლადიმერ ყარამურზას კი 25 წელი, იმიტომ რომ ის, რომ სანამ დააკავებდნენ ორჯერ მოწამლეს ეს ადამიანი და დაუნგრიეს ჯანმრთელობა, ეს ნამდვილად არ იყო საკმარისი. აი ეს ორი პოლიტიკოსი, იქ მოხდა ასევე კიდე ერთი პოლიტიკოსი, პივოვაროვი, აქტივისტები, ნავალნის ფონდის და შტაბის წევრები და ასე შემდეგ და ასე. ანუ ყველა ეს ადამიანი, რომელიც რო გავარჩიოთ მათი საქმეები, აი რის გამო იხდიდნენ სასჯელს, არც ერთ მათგანს არც არავის არ მოუკლავს, არ მოუპარია, არანაირი სერიოზული დანაშაული, რასაც ქვია, არც ერთ მათგანს არ ჩაუტენია. ეს იყო აი ესეთი ოპერაცია, როდესაც მძევლები, რომლებიც იმყოფებოდნენ რუსეთში, გაცვალეს რეალურ პატიმრებზე, რომლებიც იხდიდნენ სასჯელს სხვადასხვა სერიოზული დანაშაულის გამო. ეს იყო კიბერდანაშაული, ეს იყო ჯაშუშობა, ეს იყო ფულის გათეთრება, სანქციების თავიდან არიდება, აი ესეთი გაცვლა მოხდა. სხვათა შორის, როდესაც ილია იაშინი და ვლადიმერ ყარამურზა ჩამოვიდნენ გერმანიაში, ისინი ორივემ ჩაატარა პრესკონფერენცია და ამ პრესკონფერენციის შემდეგ განცხადებით გამოვიდა, გამოიცანით ვინ? რუსეთის ყოფილი პრეზიდენტი. ხო გახსოვთ, დიმიტრი მედვედევი. აი ეს კაცი ომის დროს, საქართველოსთან ომის დროს 2008-ში ცოტა ხნით რო იყო რუსეთის პრეზიდენტი,
აი ეს კაცი, რომელიც გამოირჩევა განსაკუთრებით ბოლო წლებში გაუგონარი, ესე იგი, განცხადებებით და მან თქვა, რომ თქვენო მიმართა იაშინს და ყარამურძას და თქვა, რომ თქვენო ჭკვიანად იყავითო, იმიტომ რომ კრასიკოვსო ყოველთვის შევძლებ და გამოვაგზავნითო. აი ესე უტიფრად რუსეთი არც მალავს იმას, რომ ვინ არის კრასიკოვი, რა ფუნქციას ასრულებს და რა, ესე იგი, ურთიერთობა აქვს რუსეთის ხელმძღვანელობასთან. იქ ამ სიაში იყო ახალგაზრდა აქტივისტი, სანქტ-პეტერბურგელი, რომელიც დააკავეს 2 წლის წინ, მე მგონი თუ არ ვცდები, რის გამო იგი შევიდა სანქტ-პეტერბურგის ერთ-ერთ სუპერმარკეტში და შეცვალა ფასის აღნიშნელი, აი ეს ქაღალდები დააკრა ომის საწინააღმდეგო სტიკერები. ეს დაინახა ვიღაცა ასაკში შესულმა კალკალმა, კალბატონმა, პენსიონერმა. მივიდა პოლიციაში, დააბეზღა, უთხრა რომ ესო რა შვებაო, რაღაცა სტიკერებს აკრავსო და არა ომსო თუ რაღაცა, მარტო ეს ეწერა, ის კი არ ეწერა ახლა პუტინ და ასე შემდეგ, რასაც ვიძახით ხოლმე. არა, არა, არა ომს, ანუ ომის საწინააღმდეგო სტიკერებზე იყო საუბარი. ეს გოგო ახალგაზრდა ქალი დააკავეს, მას მიუსაჯეს 7 წელი. და ასე შემდეგ იგი იყო კიდე ერთი ახალგაზრდა ადამიანი, რომელიც ასევე დააკავეს ჯაშუშობის მუხლით და მეორე მხრიდან საინტერესო ჯგუფი იყო და როგორც გითხარით, მთავარი პერსონაჟი იყო ვადიმ კრასიკოვი, რომელმაც რამდენიმე წლის წინ ჩაიდინა ესეთი მკვლელობა ბერლინის ცენტრში და შემდეგ მხოლოდ იმის გამო, რომ იგი ველოსიპედით მიუახლოვდა ჰანგოშვილს, ამაზე ყვებოდით ეპიზოდში კრასიკოვზე, ამიტომ ეხა არ შევჩერდები, მაგრამ უბრალოდ გაგახსენებ, ვისაც ნანახი გაქვთ, ვისაც არა კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ რომ ნახოთ. შემდეგ ველოსიპედითვე, ესე იგი, გაიქცა იმ ადგილიდან და შემდეგ როდესაც მდინარეში აგდებდა ველოსიპედს და პარიქს, შეამჩნია ორმა მოზარდმა და დარეკეს პოლიციაში. ძალიან უცნაური ადამიანი, უცნაურ რაღაცებს აკეთებსო, ველოსიპედის უახალთახალი და პარიკი გადააგდო მდინარეში და კრასიკოვი აი ეს ცხელ კვალზე დააკავეს და მიუსაჯეს სამუდამო პატიმრობა. ვადიმ კრასიკოვი, კრასიკოვის სახელმა კი არა, პუტინს არ უთქვამს მისი სახელი არასდროს, მაგრამ ვადიმ კრასიკოვს გულისხმობდა, როდესაც ტაკერ კარლსონთან ინტერვიუში საუბრობდა ადამიანზე, რომლის გაცვლაზე უნდა შეიძლება დაფიქრებულიყო მოსკოვი და დასავლეთი. საქმე ის არის, რომ ამ სიაში, თავის დროზე გაცვლის სიაში, როგორც ირკვევა, ნამდვილად იყო ალექსეი ნავალნი. მაგრამ ის რაც მოხდა და როგორც გითხარით, მეც მჯერა მკვლელობის ვერსიის, ნამდვილად მე მარწმუნებს იმაში ის, რომ მისი გაცვლა უნდოდათ კრასიკოვზე და სხვებზე, ნამდვილად კიდევ ერთხელ მარწმუნებს იმაში, რომ ალექსეი ნავალნი მოკლეს. ანუ არამურზა, იაშინი, ჩანიშევა, სხვები, ვინც გერშკოვიჩი, ვილანი, ყველანი ვინც გადასცა მოსკოვმა დასავლეთს, ისინი ხო იყვნენ ამ სიაში, მაგრამ ნავალ და მზად იყო მოსკოვი რომ გადაეცა დასავლეთისთვის, მაგრამ ნავალნის გაცემას არ აპირებდა. სხვათა შორის ამას დიდი ხნის განმავლობაში ეწინააღმდეგებოდა გერმანიაც, რადგან გერმანელი პოლიტიკოსები და პოლიციის წარმომადგენლები, პროკურატურის წარმომადგენლები ამბობდნენ, რომ ძალიან რთული იქნება ახსნან, როგორ შეიძლება გერმანიამ გაანთავისუფლოს ადამიანი, რომელმაც აი ესეთი მკვლელობა ბერლინის ცენტრში ჩაიდინა. მაგრამ როგორც ჩანს, მაინც ესე იგი რაღაცნაირად მოხდა მოლაპარაკება. ერთი ადამიანი, რომელიც გადასცეს დასავლეთს, იმყოფებოდა არა რუსეთში, არამედ ბელორუსში. იგი დააკავეს ბელორუსში რაღაცა ერთი წლის წინ, თუ არ ვცდები, და დაადანაშაულეს იმაში, რომ იგი აგროვებდა ინფორმაციას უკრაინის ჯარისთვის. მას მიუსაჯეს სიკვდილით დასჯა.
ნამდვილად არ მოგესმათ, სიკვდილით უნდა დაესაჯათ, თუ თქვენ ნახეთ ჩვენი ეპიზოდი ლუკაშენკოზე, იცით რომ ბელორუსში მოქმედებს სიკვდილით დასჯა. გაცვლამდე რამდენიმე დღით ადრე ამ ადამიანს შეუცვალეს ვერდიქტი და გამოუცხადეს, რომ სიკვდილით კი არ დასჯიან, არამედ ლუკაშენკომ პირადად მიიღო გადაწყვეტილება და სამუდამო პატიმრობა მიუსაჯა. გერმანელი, გერმანიის მოქალაქე იყო, ეს იყო და არის ეს ადამიანი და ეს ადამიანიც გადასცეს დასავლეთ ამ შემთხვევაში გერმანიაში. ძალიან სრულმასშტაბიანი ოპერაცია იყო, თვითმფრინავები ამერიკიდან, გერმანიიდან, ზოგი ესე იგი დუბაიში ელოდებოდა, ზოგი ანკარაში მოხდა. მოხდა ეს გაცვლა. თუ თქვენ ნანახი გაქვთ ეს კადრები, ალბათ ნახავდით როგორ ხვდებოდა პუტინი აი ამ განთავისუფლებულ პატიმრებს. როგორ ჩაეხუტა და აკოცა ვადიმ კრასიკოვს, კოლელს, კი ჩვენ ეპიზოდს ესე ქვია, ესე იგი კრემლის მთავარი კილერი, ვადიმ კრასიკოვი და იქ იყო ასევე ოჯახი. ესე იგი ქალი, მამაკაცი, მეუღლეები და მათი შვილები. ეს ამბავი თავიდან გაურკვეული იყო, ვინ არიან ეს ადამიანები. შემდეგ ჟურნალისტებმა გაარკვიეს, ესენი იყვნენ ადამიანები, რომლებიც დააკავეს სლოვენიაში და მიუსაჯეს 1 წლით და 7 თვით თავისუფლების აღკვეთა. აღმოჩნდა, რომ შვილებმა არც კი იცოდნენ, კინოსყვები ხა, მაგრამ კინო არ არის. იყო ესეთ სერიალი ამერიკელები, ზუსტად აი ამ სცენარს ყვები მე. შვილებმა არც იცოდნენ, რომ მათი მშობლები არიან რუსები. შვილებს ისევე როგორც სხვებს, მათ მეზობლებს, მეგობრებს, ეგონათ რომ ესენი არიან არგენტინელები და აი რაღაცა ჩამოვიდნენ სლოვენიაში და იქ მუშაობენ. სლოვენიამ გადადგა ეს ნაბიჯი, მიუხედავად იმისა, რომ რუსეთში არ იმყოფებოდა არც ერთი სლოვენიის მოქალაქე რუსეთის ციხეებში, რუსეთმა ესე სლოვენიამ გადადგა ესეთი ნაბიჯი და გადასცეს დულცევების ოჯახი. იმ დღეს გაიგეს ბავშვებმა, რომ თურმე დულცევები არიან და არა რაღაცა კორტასარები, არ ვიცი. და გადასცეს რუსეთს. აგვისტოს დასაწყისში, კერძოდ 5 აგვისტოს გადადგა ბანგლადეშის პრემიერ-მინისტრი შეიხ ჰასინა. ამ ეპიზოდის დასაწყისში მე მოგიყევით, რომ ბანგლადეში, აი ამ 170 მილიონიან ქვეყანაში ჩატარდა არჩევნები, ოფიციალური შედეგების მიხედვით ისევ გამარჯვა ვეტერანმა, ესე იგი პრემიერ-მინისტრმა და მისმა პარტიამ შეიხ ჰასინამ. ამას მოყვა ძალიან სერიოზული პროტესტები, პროტესტები გრძელდებოდა რამდენიმე თვის განმავლობაში და პროტესტების შედეგად ვენესუელისგან განსხვავებით ამ პროტესტებმა გამოიღეს შედეგი. 5 აგვისტოს შეიხ ჰასინა გადადგა და გაიქცა ბრიტანეთში, მოითხოვა პოლიტიკური თავშესაფარი ბრიტანეთში. ბანგლადეშის ოპოზიციამ, ესე ვთქვათ, გამარჯვა, აი ამ ცოტა ხნის წინ გადადგა ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე, სხვა ოფიციალური პირები, დასრულდა შეიხ ჰასინას პრემიერ-მინისტრის მართველობა ბანგლადეშში, უსურვებთ ესე იგი წარმატებას ამ ძალიან დიდ ქვეყანას. მე მოკლედ შევეხები სექტემბერს და იმას, თუ ამ დღემდე რა მოხდა სექტემბერში და იმას, თუ რას ველით 2024 წლის ბოლომდე, მაგრამ რადგან დავასრულეთ ზაფხული, არ შემიძლია არ ვისაუბრო ფეხბურთზე. წელს საფულში ჩატარდა ევროპის ჩემპიონატი ფეხბურთში. მე არ დავიწყებ ახლა მოყოლას, როგორ გავედით, როგორ მივიღეთ მონაწილეობა ევროპის ჩემპიონატში, შემდეგ როგორ გავედით ჯგუფიდან, როგორ მოუგეთ პორტუგალიას. მე ვიტყვი ერთ რამეს. ის სიხარული და ის ზეიმი, რომელიც იყო თბილისის და არა მარტო თბილისის, მთელი საქართველოს ქალაქების ქუჩებში, სოფლებში, დაბებში, რა ვიცი, ყველგან, მე პირადად არ მახსოვს. ეს იყო მოვლენა და მოხდა არა ერთხელ უკვე, რომელმაც აბსოლუტურად გააერთიანა
ჩვენი ქვეყანა. ეს იყო საღამოები, დღეები, როდესაც ყველას დაავიწყდა ის თუ რა გვაშორებს ეს ერთმანეთისგან. ყველას დაავიწყდა პოლიტიკა. მე მაგალითად ესეთი მოვლენა არ მახსოვს, იმიტომ რომ ყოფილა ბევრი რაღაცა გამარჯვებები, ვიღაცას უხარო და ვიღაცას არ უხარო და იმ დღეებში გვიხაროდა ყველას და ამის გამო მე მინდა ყველანაირი იცით პათოსის და იმის გარეშე უბრალოდ მადლობა გადაუხადო იმ ადამიანებს, რომლებიც დღემდე გვანიჭებენ ამ სიამოვნებას, გაუმარჯოს ქართულ ფეხბურთს და გაუმარჯოს საფეხბურთო ნაკრებს, დიდი მადლობა ბიჭებო. და ბოლოს, ესე იგი, არა, თლად ბოლოს არა, სექტემბერზე, ესე იგი, ვისაუბრებ, ბოლოს ვისაუბრებ იმაზე, თუ რა გვაქვს ყველას წინ. სექტემბერშიც იყო უკვე აი აქამდე რამდენიმე უმნიშვნელოვანესი მოვლენა. კერძოდ, 1 სექტემბერს გერმანიაში ჩატარდა არჩევნები ორ რეგიონში, აღმოსავლეთ გერმანიაში. რთული სისტემა, საპარლამენტო არჩევნები, ადგილობრივი რაღაცა პარლამენტები და ასე შემდეგ, მაგრამ ამაზე არ შევჩერდები, უბრალოდ გეტყვით, რომ აი ამ ორ რეგიონში, ტურინგიაში და საქსონიაში არჩევნების შედეგად გაიმარჯვეს ულტრა მემარჯვენე ძალებმა. არ ვიცი, ეს რა გავლენას მოახდენს ბერლინის ოფიციალურ პოლიტიკაზე, ჯერჯერობით ჩვენ არ ვიცით, ვნახოთ, ჯერ წინ გვაქვს, მაგრამ აი ესეთი სერიოზული არჩევნები. როდესაც ჩვენ საუბრობთ მემარჯვენე ძალებზე ევროპაში, უბრალოდ მინდა რომ იცოდეთ, რომ უმეტეს შემთხვევაში ესენი არიან ძალები, პრორუსული ძალები. ძალები, რომლებიც გამოდიან უკრაინის წინააღმდეგ, რომლებიც გამოდიან უკრაინისთვის იარაღის მიწოდების წინააღმდეგ, რომლებიც თვლიან, რომ ქვეყანამ, ამა თუ იმ ქვეყანამ უნდა ითანამშრომლოს რუსეთთან და რუსეთის უკაცრავად, მაგრამ კაცი ჭამია პრეზიდენტთან ვლადიმერ პუტინთან. აი ამ ძალებზეა საუბარი, იმიტომაც მე არაერთა ესეთ ეპიზოდზე შევჩერდი, რადგან ეს არის მნიშვნელოვანი არა მარტო ამ ქვეყნებისთვის, არამედ ზოგადად ევროპისთვის და პრინციპში მსოფლიოსთვის. და ბოლოს მე მინდა ისევ დავუბრუნდე უკრაინას. უკვე აქ არის პოზიტიურიც და არც თუ ისე პოზიტიური ამბები. მდგომარეობა აღმოსავლეთ უკრაინაში ფრონტის ხაზზე არის ძალიან რთული უკრაინის ჯარისთვის, მაგრამ უკვე ერთი თვეა, რაც უკრაინელები გადავიდნენ, ესე იგი, საზღვარზე და იმყოფებიან რუსეთის ტერიტორიაზე. კურსკის, რუსეთის კურსკის რეგიონში, კურსკის ოლქში იმყოფება უკრაინის ჯარი ასეულობით ადამიანი. მათ დაკავებული აქვს, ნუ დღესდღეობით ბოლო ინფორმაციით დაახლოებით 1200 კვადრატული კილომეტრი. ბევრმა იქ მცხოვრებმა რუსმა დატოვა თავისი სახლი, ანუ გახდა დევნილი, გადავიდნენ სხვა რეგიონებში. იცით რა, ეხა მე ახლა არ დავიწყებ ანალიზს იმისა, თუ რა სტრატეგია, რა ტაქტიკა აქვს უკრაინას, უკრაინულ ჯარს, რატომ გადაწყვიტეს, რომ შევიდნენ რუსეთის ტერიტორიაზე, მაშინ როდესაც აქ მიმდინარეობს ესეთი მძიმე ბრძოლები. არის ვერსია, რომ იმისთვის, რომ ეს შემდეგ გაიცვალოს სხვა ტერიტორიაში, ან გახდეს მოლაპარაკების საგანი. მოდით ამაზე დღეს ნუ ვისაუბრებთ, მაგრამ უკვე ერთი თვეა უკრაინ ელი ჯარისკაცები დგანან, ესე იგი, კურსკის რეგიონში. ერთი რამ მინდა აღნიშნო ისევ, ესე იგი, რუსეთის პრეზიდენტზე ვლადიმერ პუტინზე. დასაწყისში, როდესაც უკრაინელები შევიდნენ რუსეთის ტერიტორიაზე კურსკში და იქ ხალხს მოუწია სახლების დატოვება, ვიღაცა გაიქცა, ვიღაცა დარჩა და რაღაც მაინც და მაინც არ ცხოვრობს ისე კარგად და ლაღად, როგორც აქამდე ცხოვრობდა, იმიტომ რომ არ ეხებოდა ომი. რას აკეთებს რუსეთის პრეზიდენტი?
რუსეთის პრეზიდენტი იმას კი იმაზე კი არ საუბრობს, როგორი ესე იგი მოვლენები ვითარდება მისი ქვეყნის ერთ-ერთ რეგიონში. არა, რუსეთის პრეზიდენტი ოფიციალური ვიზიტით აზერბაიჯანში გაემგზავრა. იქ შეხვდა ესე იგი აზერბაიჯანის პრეზიდენტს ილჰამ ალიევს, ჰალსტუკებიც მოიხსნეს, დასხნენ, ილაპარაკეს, რა ვიცი, ცოტა დალიეს, მიირთვეს და რაღაცა განცხადებებ გასაგებია, რომ იქ მიმდინარეობდა სერიოზულ თემებზე საუბარი. სულ რამდენიმე დღეში ამ შეხვედრის მერე აზერბაიჯანმა განაცხადა, რომ აპირებს ბრიქსში ერთ-ერთ ორგანიზაციაში გაწევრიანებას. იქ ალბათ საუბრობდნენ ნავთობზე და ნავთობის და გაზის ტრანსპორტირებაზე. ეხლა სასაუბრო თემები კი ექნებოდათ, მაგრამ ისე ვამბობ, რომ სიტუაცია, როდესაც შენს ქვეყანაში პრინციპში მოდი ყველაფერი თავისი სახელი დავარქვა, შემოიჭრა სხვა ქვეყნის ჯარი. ეხლა რატო შემოიჭრა, ისიც ვიცით, თორე არც დაესიზმრებოდათ უკრაინელებს, მაგრამ შენ რას აკეთებ ოფიციალური ვიზიტით აზერბაიჯანში მიდიხარ? მე ეს ჯერ კიდევ აგვისტოში ჩავიდა ბესლანში, ბესლანის ტრაგედიაზე 1 სექტემბერს და მძევლების აყვანაზე ჩვენ ვისაუბრეთ ეპიზოდში ვლადიმერ პუტინზე. იქ რატომღაც ჩავიდა არა 1 სექტემბერს, როდესაც აღინიშნება ესე იგი ეს თარიღი, არამედ რაღაც აგვისტოს, რომ აგვისტოს ერთ-ერთ ბოლო დღეს ისაუბრა ესე იგი ამ ტრაგედიაზე. და შემდეგ წავიდა ჩეჩნეთში და იქ თავის ესე იგი მეგობარ რამზან კადიროვსაც შეხვდა. აი ესე დადიოდა კურსკზე, კურსკში და კურსკის ოლქში განვითარებულ ამბებზე. საერთოდ გეკონება არც ხდება ეს ყველაფერი მის ქვეყანაში. და მისი თავდაცვის სამინისტროს პრეს-ცენტრი დღემდე საუბრობს იმაზე, რომ ეს იყო, არის რუსეთის ტერიტორიაზე შეჭრის მცდელობა ესე იგი, და არა მომხდარი უკვე ფაქტი. ერთ დავამატებ, რომ გარდა იმისა, რომ უკრაინის აღმოსავლეთში ძართული სიტუაცია ფრონტის ხაზზე, რუსეთმა სულ რამდენიმე დღის წინ ერთ-ერთი ყველაზე მასიური ერიში მიიტანა პოლტავაზე და ქალაქ ლვოვზე უკრაინის დასავლეთში. პოლტავაში 150 ადამიანზე მეტი დაიღუპა, მშვიდობიან მოსახლეობას გულისხმობ და ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე მასიური იერიში და შეტევა მთელი ომის განმავლობაში. ყოველ დღე ხდება რაღაც ახალი, რაღაც მნიშვნელოვანი, ძალიან ხშირად ჩვენ ჟურნალისტებს ზუსტად არც თუ ისე სასიხარულო ამბებზე გვიწევს საუბარი. წინ გვაქვს ასევე მნიშვნელოვანი მოვლენები 2024 წლის დასრულებამდე და აქ მე უნდა გამოვყო ორი უმნიშვნელოვანესი მოვლენა: არჩევნები. არჩევნები ამერიკის შეერთებულ შტატებში და არჩევნები საქართველოში. მე არ მითქვამს, რომ წელს იმის მერე, რაც განხორციელდა თავდასხმა და მკვლელობის მცდელობა ტრამპზე, ბაიდენმა, მოქმედმა პრეზიდენტმა, მოხსნა თავისი კანდიდატურა და დემოკრატების კანდიდატი იქნება და არის კამალა ჰარისი. ზუსტად ის მიიღებს მონაწილეობას არჩევნებში და მეტოქეობას გაუწევს დონალდ ტრამპს. ანალიტიკოსები ამბობენ, რომ არჩევნების ბეც, როგორც ეს ხშირად ხდება ამერიკის საარჩევნო ისტორიაში, სულ რამდენიმე შტატი გადაწყვეტს. ბევრ შტატში აბსოლუტურად გარკვეულია სიტუაცია: დემოკრატები არიან დომინირებენ ან რესპუბლიკელები. აი ამ შტატებში გამოყოფენ, შტატებს შორის გამოყოფენ ორს: პენსილვანიას, სადაც მოხდა ქალაქ ბატლერში კვლელობის მცდელობა და თავდასხმა ტრამპზე, და ჯორჯიას. Georgia, the state, not the country. და ბოლოს, სულ ბოლოს, არჩევნები საქართველოში, ჩვენს ჯორჯიაში. 26 ოქტომბერს საპარლამენტო არჩევნები საქართველოში. მე როგორც ჟურნალისტმა არა მაქვს უფლება, რომ მოგიწოდოთ ამას, იმას მიეცითხმა. არა. მაგრამ მე როგორც მოქალაქე მოგიწოდებთ ერთ რამეს: მიიღეთ მონაწილეობა არჩევნებში. თქვენი მონაწილეობა,
თქვენი აქტივობა იქნება გადამწყვეტი ამ არჩევნებისთვის. მე ასე ვხედავ ამას. საქართველოს ისტორიაში არაერთხელ მომხდარა მოვლენები, რომელსაც აი მოულოდნელი არავინ არ ელოდებოდა. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს ჩვენი ახალგაზრდა თაობის, ახალგაზრდა ამომრჩევლების, Gen Z and up. თქვენ უნდა გადაწყვიტოთ თქვენი მომავალი და ჩვენი მომავალიც. მე ესე ვხედავ ამას. მიდით არჩევნებზე, გააკეთეთ თქვენი არჩევანი და დაფიქრდით ერთ რამეზე. როგორ ქვეყანაში გინდათ ცხოვრება? ჩვენ ძალიან ბევრს საუბრობთ პირადი საქმის ფარგლებში რუსეთზე და ჩვენ ძალიან ბევრსაც საუბრობთ დასავლეთზე. არა იდეალურზე, თავისი პრობლემებით, მაგრამ განსხვავება არის უზარმაზარი. ამიტომ ამომრჩევლებმა საქართველოში 26 ოქტომბერს უნდა გადაწყვიტონ, როგორ ქვეყანაში, როგორი ტიპის საზოგადოებაში უნდათ ცხოვრება. ძალიან დიდი მადლობა, რომ გვიყურებთ, მადლობა, რომ დაგვიბრუნდით, გამოყვევით YouTube-ზე, გამოყვევით სხვა სოციალურ ქსელებზე. ჩვენ წინ გვაქვს ბევრი საინტერესო ეპიზოდი, როგორც გითხარით, ჩვენ გვექნება ეპიზოდი დონალდ ტრამპზე, ჩვენ ვისაუბრებთ მის თავარ კონკურენტზე კამალა ჰარისზე, ვისაუბრეთ ჯულიან ასანჟზე. გამოყვევით, დიდი მადლობა.